ძნებო დებო მოგესალმებით. მოგესალმებით ძნებო დებო დიდება უფარს. მშვიდობიან დღეს გისურვებთ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსა, ასთა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსა, ასთა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. გილოსავთ ნიკოლოზობას, ვადიდოთ უფალი. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ ჟულსა უფლისასა არს ნება იმისი და ჟულსა მისა ზრახავ იგი დღე და ღამე და იყოს იგი ვითარსა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა ისახოს წარემართოს მას. ჭეშმარიტად არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარსა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა, ვის ღვთის სახელზე არ დადის. ამისთვის არა აღდგენ უღრმთონის სასჯელსა, არცა ცოდვილის ზრახვასა მართალთასა, რამეთ უწყის უფალმა გზაი მართალთაი და გზაი უხთოთაი წარწყმდეს. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსა, აცთა მარადის და მრავალ ჟამიერ. ფსალმუნი მესამე ძმებო და დებო, დიდება უფალს. უფალო, რადგან მრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი, ღმერთო, და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვა სულსა ჩვენსა არ არის ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ მისისა, ხოლო შენ უფალო წე ჩვენ და იყავ დიდება ჩვენ და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ღაღად ვყავ და შესმა ჩემი მთის წმინდით მისი. დავწევ და დავიძინე და განვიღვძე, რამეთ უფალი მწე მეყო მე. არა შემეშინოს მე ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარემომიცვეს მე. აღდე ღმერთო მაცხოვნე, ღმერთო ჩემო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი მემტერნეს მე ამაოდ. კბილნი ცოდვილთანი შენ შემუსრენ, უფლისაი არ ცხოვრებაი. და ერთსა შენსა ზედ არც კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიე. სალმუნი მეექვსე ძმებო დადებო, დიდება უფალს. უფალო, ნუ გულისწყრომითა შენითა მამხილებ, ნუცა რისხვითა შენითა მსწავლი ღმერთო, მიწყალე უფალო, რამე თუ უძლურ ვარ, განკურნე უფალო, რამე თუ შემიძრწუნდეს ვალნი ჩემნი და სული ჩემი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის, მოიქეს უფალო, იხსენ სული ჩემი მაცხონე მეწყალობისა შენითათვის, რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ, დავშვერი სულთქუმითა ჩემითა დავბანო მარად ღამე ცხედარი ჩემი, სრემლითა ჩემითა სარეცელი ჩემი დავალტო. განრისხდა გულისხმითა თვალი ჩემი, განკუფთი მე ყოველთა ზედა მტერთა ჩემთა, განმეშორენი ჩემგან ყოველი მოქმედნი უჯლუებისანი ჭეშმარიტად, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩემისაი. უფალან ლოცვაი ჩემი შეიწყნარა, ცხვენოდენ და შეძწუნდნენ ყოველი მტერნი ჩემნი, მართლ უკუნ იქცეთ და რცხვენოდენ ფრიად და სთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. სალმუნი მერვე. უფალო, უფალო ჩვენო, ვით არ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელ სათა, პირითა ყრმათა, ჩვილთა მწოვართაითა, დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათვის, რაითამცა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი. რამე თუ ვიხილე ცანი ქმნული თითა შენთანი, თვარე და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნე, რაი არც კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაე, რამე თუ მოხედავ მას. დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოს და დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ხავ იგი და დაადგინე იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა, ცხოვარი და ზროხაი ყოველივე, მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენა ნალაგებსა მაზღვათასა, უფალო, უფალო ჩვენო, ვით არ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. უფალო დაიხსენი ჩვენი ქვეყანა ურჯულოებისგან, უღმერთოებისგან, ურწმუნოებისგან, ჭეშმარიტად, ჭეშმარიტად. ფსალმუნი მე-12. ვიდრემდის უფალო დამივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან ღმერთო, ვიდრე ვისთვის გავისხნე ზრახვანი სულსა ჩემსა და სალმობანი გულსა ჩემსა დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღდებოდი მტერი ჩემი ჩემზე და მოიხილე შეგესემინ უფალო ჩემი ღმერთო ჩემო, განანათენ თვალნი ჩემნი, ნუ უკუე დავიძინო მე სიკუდით, ნუ სადაც თქვას მტერმან ჩემმა მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩემნი იხარებდნენ შე თუ ვიზრა, ხოლო მე წყალობასა შენსა ვესავ, იხარებდეს გული ჩემი მასხოვარებითა შენითა, უგალობდე უფალსა. კეთილის ყოფილსა ჩემსა და ვაქებდე სახელსა უფლისასა, მაღლისასა. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო, დიდება შენდა. ფსალმუნი მე-14. უფალო ღმერთო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მის და ზედა არა მოიღო. შეურაცხავს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მის აღნადგინებას და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო. რომელმან ყოს ესე იგი არა იზრას მარაჟამს. ჭეშმარიტად შენ სიწმინდეში, შენ შიში გვატარე უფალო. თქვა ფსალმუნი მეფე დავითისა მე-16. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩემისაი, მოხედენ ვედრებასა ჩემსა, ყურად იღე ლოცვისა ჩემისაი, არა ბაგეთაგან ზაკულთა, პირით შენით განმართლებაი ჩემი გამოვედი და თვალთა ჩემთა იხილე სიზრფოებაი. გამოსცადე გული ჩემი ღმერთო, განიხილე ღამე, გამომაბკურვე მე და რა იპოვა ჩემთანა სიცრუე, რაით არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთასა, მე დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დამტკიცენ ფერხნი ჩემნი ალაქთა შენთა, რაით არა შენ მიბრკუმენ სულვანი ჩემნი, მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩემთაი, საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა, ჯდომთაგან მარჯვენისა შენისათა. პაკისტანელები ჩვენზე მეტი არ არიან? არიან, მეტის ღირსები ვართ. დამიცევ მე უფალო ვითარცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარო მე, პირისაგან უხტოთასა, რომელი მაჭირვებდეს მე, მტერთა ჩემთა სული ჩემი დამიცვეს და ცმელი თვსი შეიყენეს, პირი მათ იტყოდა ამ პარტავნებასა, განმაგდეს მე და ესე რა მომიცვეს მე, თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შემბრაცხეს მე ვითარსა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითარსა ლეკვი ლომისაი, იყოფებინ რაი ფარულთა, აღდე უფალო, უსწრვე მათა დაბრკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი ქვეყანა ჩვენი უხტოთასა მახვილი შენი. მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა და საიდუმლოთა შენთაგან. რამე თუ აღივსო მუცელი მათი, განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მასა, ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა, განვძღე გამოჩინებასა დიდებისა შენისასა. ამინ. თქვათ გოდება ფსალმული 51. არ არიან ჩვენზე მეტი? რა თქმინდა მისანა მათი ფული, ხალხო? რა თქმინდოდა ბიზინა მაგენის აქ შემოყვანა? რა თქმინდა მაგენის ფული ჩვენზე მეტი თუ არიან აქ, რას მოვერევით მაგენ ჩვენ ბიზინა? მერთო გვიშველე გვაპატიე, შეგვეძლოს უფალი ძმებო და დებო. მშვიდობიან დღეს გისურვებთ, ნიკოლოზობას გილოცავთ. თქვათ 51 ფსალმუნი და გოდება. ეს ბოროტის სამხელი ფსალმუნი არის და კიდე არის ბევრი ფსალმუნები აქ. ნელა-ნელა ყველაფერს ვიტყვით. ჯერ 22 ფსალმუნია სათქმელი. ჩვენზე მეტი არიან სამწუხაროდ. მეტის ღირსები ვართ. ივატოვეთ უფალი. უფალმან 22 ფსალმუნი გვწსოს ჩვენ ჭეშმარიტად და ჩვენ არა იგვაგდეს ჭეშმარიტად. ადგილსა მწვანვილსა მუნ დაგვამკვიდრა ჩვენ. წყალთა ზედა განსასვენებელთა და გამოგზარდა ჩვენ. არ აინტერესებთ არ სხვა დაბლა, არ სხვა მაღლა. ფეხებზე კიდიათ ბალიათის შაური. მეტის ღირსები ვართ. წყალთა ზედა განსასვენებელთა და გამოგზარდა ჩვენ. მოაქცია სული ჩვენი და გვიზღოდა ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელსა უფლისასა. ვიდოდი ღათო შორის აჯდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ უფალო შენ ჩვენთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან, ამათ ნუგეშინის ცეს მე. გამზარდე წინაშე ჩემსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩემთა. განაპოხე ზეთითა თავი ჩემი და სასუმელვან შენმან დამათრომე, ვითარცა ურწყულმან წყალობაი შენი უფალო თანამავალ მეყავ მე ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩემისათა დამკვიდრება ჩემ და სახლსა უფლისასა განგზობასა დღეთასა. ღმერთო ჩემო, მეტის ღირსები ვართ, მეტის ღირსები ვართ, მეტის ღირსები ვართ, მეტის. გოდება მთავრობას 51 ფსალმუნი. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარა დღე, სიცრუესა ზრახავს ენაი შენი მთავრობა, ვითარცა მახვილი აღლესულ ყავს შენ ზაკვაი. შეიყვარე შენ სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა. შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი ზაკვარი. ამისთვის გონს მოდი დაგამხვას შენ ღმერთმა სრულიად აღფურას და განგხადო შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენნი ქვეყანი ცხოველთაით. იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასზე და იცინოდიან და თქვან, აჰა ესე რა მთავრობანი, რომელმა არ აყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. ამაოებაა თქვენი ფული. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა უფლისასა ვესავთ ჩვენ წყალობასა ღვთისა მარად ჟამს. აღიაროთ შენ ღმერთო რამე თუ ყავ და დაუთმო სახელსა შენსა რამე თუ ტკბილარ წინაშე წმინდათა შენთა. გაგრძელება უფალო ვიამბორები შენ ფეხთა სავალს, დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა, ყველა ძალოვანი მამხილებინე აღვირში მამები, ხვამსა ზედა ამსხვრეე მათი სულები, აგზნობინე ტანჯო ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯო ოჯახებში მათთა ძეთა და იგზნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა, კანდელე უბნელე ცოდვისა, ცეცხლი მოხვიე სულებსა მასა ღმერთს განდგომილსა, ღვენთე მათი ძარღვები, აბღავლე უფალო მტერი შენი, შეგვიბრალე ღმერთო. ღმერთო ნუ გტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა. სული შენი, ძალი შენი მოგვეს ღმერთო, რათა ასპისასული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი ვასილისკოს მოდგმა მათი გაწყვიტე ღმერთო ცეცხლი ჭირით კუფრი დამატლე მათი ნაღვირალი. მოდგმა მოუნანიებლისა. პრემიერისა ჭეშმარიტად. მოდგმა მოუნანიებლისა. პრეზიდენტისა. მოდგმა მოუნანიებლისა. მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა. მოდგმა მოუნანიებლისა. დეპუტატებისა, დანამებისა. მოდგმა მოუნანიებლისა. მოსამართლისა, ტყუილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა, ექიმისა, ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა, გაპარსულისა, მღვდლისა, მოდგმა მოუნანიებლისა, ბოქლომზე, ღვთისახლის დამკეტველისა, მოდგმა მოუნანიებლისა, გამყიდველისა, ღვთისასა. ვინაიდან მოვლენილი არიან უფლიდან მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამე თუ იციან ესმით ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ჭეშმარიტად უფალო, ჭეშმარიტად აახტინე ყველა ჩვენი თხოვნა, ყველა ბოროტება აღახაპე ჩვენი ქვეყნიდან. ყველა უფალო, ყველა უმსგავსობა მოაშორე ჩვენ ქვეყანას, ყველაფერი უმსგავსობა, რითაც არის ავსებული ბოლო 100 წლეულებია ჩვენი ქვეყანა. წალეკენ არაბებმა, პაკისტანელებმა. სამწუხაროდ ჩვენი ფულიანები ფულის მონები არიან, გაიგეთ ხალხო. მაგენი არაფერის გამკეთებლები არ არიან. მაგენი ტირიან, ცოდვას ვაკეთებთო, მაგრამ მაინც ფული ურჩევნიათ, გაიგეთ ეგ თქვენ. ცოდვები არიან. ამიტომ ჩვენ უნდა შევიკრიბოთ. ჩვენ უნდა დავდგეთ ისევ ერი თითო კაცი ერთად. და მაგენსაც ეშველება და ჩვენს გვეშველება. რომელი ქრისტიანობა ეგ? ერთს ხომ ყავდეს ფერარი ან ბუგატი და მეორეს დედებს სანაგვეში ვადაგასული საჭმელები ეძიონ? დაფიქრდით ხალხო, რა დღეში ვარ. თქვათ 10 მსნება. მსნება პირველი. მე ვარ უფალი. ღმერთი შენი. და რა იყვნენ შენ და ღმერთნი უცხონი ჩემსა გარეშე. არ აქმნე თავისა შენისა კერპი. არსა ყოველივე მსგავსი რაოდენი არს ცათაშინაზე და რაოდენი არს ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არს წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა. არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. მესამე. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე მეოთხე დღე იგი შაბათთაი და წმინდა ყავი იგი 6 დღე იქმოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღვთისა შენისა. მეხუთე. პატივეს მამასა შენსა და დედასა შენსა, რაითა კეთილი გეყო შენ და დღეგრძელ იყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე. არა კაცკლა. მეშვიდე. არა იმბრუშო. მერვე. არა იპარო. მესხრე. არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. მეათე. არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოველისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველისა რაი იყოს მოყვასისა შენისა. არა გიხმუდეს გული. აი როგორია ჩვენი ცნებები. ეხლა სადიდებლები ვთქვათ და დაგემშვიდობებით. ფსალმუნი მე-60. ძალიან ცუდ დღეში ვართ ხალხო, კაცებო, მარხვის რო დაგვიდგა, მიხვდით ამას, მიხვდით ამას. დიდება უფალს. ფსალმუნი 60. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩემისაი, მოხედენ ჩემსა ლოცვასა. კიდითგან ქვეყანისაით შენ და ღაღად მყავ მოწყინებასა გულისა ჩემისასა. კლდესაზე და აღმამაღლე მე მიზღოდე უფალო, დაიყავ ჩემ და სასო, გოდო მტკისე წინაშე პირსა მტერისასა, დავიმკვიდრო საყოფელთა შენთან მარაზჟამს, დავეფარო საფარველსა ფრთეთა შენთასა, რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშთა სახელისა შენისათა. დღითი დღე შესძინე მეუფესა, წელიწადნი მისნი, მიდღედმდე ნათესავითი ნათესავად, დაადგრების მარადჟამს წინაშე ღვთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი. ესრეთ უგალობდე სახელსა შენსა მარადჟამს და მიქცნე ლოცვანი ჩემნი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ფსალმუნი 66. ღმერთო, მიწყალეთ ჩვენ და მაკურთხენ ჩვენ, გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალენ ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, მხიარული იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი, სიწრფოები და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდნენ შენ ერნი ყოველნი, ქვეყანა მან გამოსა ნაყოფი თვისი. მაკურთხენ ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხენ ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ მისგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალჟამიერ. ხალხო, ხალხო, ქვეყანა იღუპება, უნამუსობაში იძირება ჩირქში. გამოდით, მივხედოთ, უპატრონოთ ქვეყანას, გამოდით, სახლში ჯდომით, დუმილით, ქრისტე იყიდება. ნუ უჯერებთ გამყიდველ წვალებლებს, რო გეუნებიან შეეგუეო, ტყუილია, მაგი დუმილით ქრისტე იყიდება. ფსალმუნი 133. აქა აკურთხევდით უფალსა ყოველნი უფლისანი, რომელიც დგას სახლსა და უფლისასა, ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა. ღამესა აღიპყრენით, ხელნი თქვენი წმინდად მიმართ და აკურთხევდით უფალსა. გააკურთხო შენ უფალმან სიონით, რომელმნა ქმნა ცანი ქვეყანაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ჰალელუია. ფსალმუნი 133. აღუარებდით უფალსა რამე თუ კეთილ რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. აღუარებდით ღმერთსა ღმერთთასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. აღუარებდით უფალსა უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან ქმნა საკვირველნი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან ქმნა ცანი გულისხმის ყოფით, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. რომელმან დაამტკიცა ქვეყანაი წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არის წყალობაი მისი. რომელმან ქმნა ნათელი დიდიდნი მხოლო მან, რამე თუ მარად ჟამს არის წყალობაი მისი. მზე ფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. მთოვარე და ვარსკვლავები ხელმწიფებად ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. ახალი პარტია არაბების და პაკისტანელების გასკდა გული. მეტის ღირსი ვართ ღმერთო. მეტის ღირსი ვართ. მიგატოვეთ და სამართლიანად მიგვატოვე შენც. მეტის ღირსები ვართ ღმერთო. მეტის ღირსები და მადლობა რომ მეტი რო არ დავგმართე. მადლობა ღმერთო რომ მეტი რო არ დავგმართე. მადლობა უფალო. მადლობა ღმერთო. მადლობა ღმერთო. ჩვენზე მეტი არიან. არიან? არიან. დიდება უფალს, დიდება მამაზეს და სული წმინდას. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ას და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ას და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. კარგი, მევოდადებო დაგემშვიდობებით, დროებით, უფლის წყალობით ხვალას აქ ვიქნებით. ჩვენი ნაძვის ხე მზადდება აგერ. ჩვენი მამაქალაქი, ჩვენი ქუთაისი. დიდება უფალს. მართლა კიდე მადლობა უფალს, რომ ამდენი ხანი გვპატიობს და მეტი უბედურება კიდე რო არ დაგვატყდა თავზე. მოგესალმებით, გილოცავთ ნიკოლოზობას. შეგეწიოს წმინდა ნიკოლო ყველას, დიდება უფალს. აჩიკო ზამია, დიდება უფალს. შეგვეწიოს უფალი. მამებო, უფროსებო, გამოდით ქუჩაში, გამოდით ხალხს მიუთითოთ. ჩვენი ბავშვები უზნეობაში იზრდებიან, არავინ დამრიგებელი არ აყავს, არავინ მასწავლებელი არ აყავს, სოდვები არიან და ვინც ასწავლის და ფულს ღებულობს მათ სწავლებაში, ისინი სოდვას ასწავლიან. იმიტომ რომ ფულია დღეს მათი ბატონი და ფული არის ეშმაკი და ეშმაკი კარგს არაფერს არ ასწავლის ჩვენ შვილებს. კი გვაქვს ჩვენ მაგის მაგალითი, ნაცხოვრები ვართ საბჭოთა კავშირში. სინდისი და ნამუსი პირველ ადგილზე იყო, ყველაფერი საერთო იყო. აგერ ეხლა არაბები და პაკისტანელები ჩვენთან ქუთაისში უფრო ინსტიტუტები რო გახსნენ, უფრო ფულის გულის და გახსენით ეგი. რა თქმა უნდა, მაგის დანაფული არაბები და პაკისტანელები ჩვენზე მეტი დადიან. ინდუსები ჩვენ ქალაქში. რა უბედურება არის ეგი ბიჭო. ვერ გაზღა თქვენი მუსელი ჩვენ რა ვარ, რამე ფული ოქრო და სიმდიდრე აკლია საქართველოს, მაგის მეტი რა გვაქვს ყველაფერი. სოფლიო ბანკი რატომ უნდა გვაფინანსებდეს ჩვენ, როცა ჩვენ ჩვენი თავის დაფინანსება შეგვიძლია. ამიტომ ხალხო, სანამდე არ გავერთიანდები, საშველი არ იქნება არაფერი. მანამდე იბატონებს მამონა, გაიგეთ ეგი. წმინდა ნიკოლოზმა გაგაძლიეროთ. მადლობა ყველას ერთობით, ერთობით. ამ უსხოტომელების გასაგდება, დიახ, გასაგდები არიან, იმიტომ რომ მათი ღმერთი ეშმაკია, გაიგეთ ხალხო. მათი ღმერთი ეშმაკია. ფსალმუნი მოსამართლეებო, წაიკითხეთ 81 ფსალმუნი. სხვა ცრუ ღმერთებია ყველა, ეშმაკები არიან. ერთი არის უფალი, სიმართლე და ჭეშმარიტება, სიყვარული, წმენა, იმედი, რომელი მაგენს არა აქვს. მივდივარ პაკისტანელთან, საყურე უკეთია და რატო გიკეთეო და მე ჩემი რწმენა ამას მაძლევსო, ნებასო. და ჩვენი რწმენაში ეს დიდი სირცხვილია. ვიღაცა მოიგონა დავით აღმახშენებელს ჰქონდა საყურეო, ასე გვივოთავებენ ხალხს, ხატებს ხატავენ ხალხო, უკვე ახალ ხატებს გაპარცული ღზლები გამოყავთ ამ კუდიანებს. ბევრი შეფეთქილი ღდელი არის დღეს, გაიგეთ ეგი, მით უმეტეს სააკაშვილის დროს რამდენი არამზადა გახადნენ ღდელი, იცი? ღდლობა არ ეკუთვნის ადამიანს, ვისაც მიქარული აქვს და არამზადები და ნაბოზრები გახადნენ ღდლებას ხალხო. აბა კი არიან, იმიტომ რასაც ეტყვის ეშმაკი, ამ ემსახურებიან, აკეთებენ იმას ყველაფერს. ვის გაუგონია ღვთისახლის ჩაკეტვა ხალხო? ღვთისახლის ჩაკეტვა ვის გაუგონია, დაფიქრდი. ღვთისახლს კეტავენ, ოქრომს ადებენ. ხარების ეკლესიაში ღამის 2 საათზე, 3 საათზე რომ მინდოდა შესვლა შევდიოდი. დღეს დღისით უკვე ოქრომი ადებს. მორჩა მღვდელი საქმეებს და ჩაგვიკეტა ტაძარი. ვითომ მისი იყოს, გაიგეთ? უფრო უარესობა დაგვიმართება თუ არ გავერთიანდებით. უარესება იქნება უფრო. უფრო უარესობა დაგვიმართება ხალხო. გვიანი არ იყოს მერე. ჯოჯოხეთიელის ვინც დადუმდება, არავის არ აპატიებს უფალი. არავის. კარგით, აბა ჩვენი სათქმელი თქვი, ჩვენ დანარჩენი უფალია, დიდება უფალს დროებით, დაგემშვიდობებით. დროებით მებოდადება.